დაბრუნდა პოზიციამ რეკლამიდან, როგორ იბრძვიან მანდატებისთვის ვაგრძელებთ დისკუსიას გადაცემის მეორე ნაწილში. ჩემი სტუმრები არიან გიაბულაძე, ნაციონალური მოძრაობის მაღალმთიანი აჭარის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი საქართველოს პარლამენტში, ლევან ლორთქიფანიძე, პატრიოტთა ალიანსის აჭარის შტაბის ხელმძღვანელი და ირაკლი კუპრაძე, ლელო საქართველოსთვის ბათუმის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ასევე საქართველოს პარლამენტში. მადლობა, ბატონებო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Და დავიწყოთ თქვენით, ბატონო ირაკლი. Როგორ პოზიციონერებს პარტიები ჩვენ საუბრობთ ბრძოლის რა მეთოდს ირჩევენ აი ამ მოახლოებული არჩევნებისთვის სხვადასხვა პოლიტიკური სუბიექტები საუბრობთ იმაზე რომ ძალიან ბევრ პარტიას ამ დრომდე არ აქვს წარმოდგენილი საარჩევნო პროგრამა რა თქმა უნდა ნაწილი ამ მათ რიცხვში არ ირიცხება და მაინც როგორ გავიგოთ თანხმედრაშია თუ არა წარმოდგენილი დაპირებები შინაარსი აი ამ დაპირებების იდეოლოგიასთან რომ მე მისი სანდოობა შევაფასო რომ ნამდვილად იმას გააკეთებს და ისე იმუშავებს, როგორადაც მე ამას თუნდაც ზეპირი სიტყვით მაწუდვის და მაწოდებს. Ანუ რამდენად იცვლება საბრძოლო ტაქტიკა არჩევნებიდან არჩევნებამდე? ჩვენთვის ეს საბრძოლო ტაქტიკა არის პირველი. Მადლობა საინტერესო შეკითხვისთვის. მივესალმები მაყურებლებს, ჩვენს გულშემატკივრებსა და მეგობრებს. ჩვენ წარვადგინეთ უკვე საარჩევნო პროგრამა, საკმაოდ მოცულობითი, საკმაოდ დატვირთული. ამ პროგრამას შეფასება მისცა საქართველოში არაერთმა ობიექტურმა, არაპარტიულმა ექსპერტმა, ეს იყო გია ხუხაშვილი, ხათუნა ლაგაზიძე, სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა, რომ ეს პროგრამა არის საქართველოს პოლიტიკურ ისტორიაში დიდი ხნის განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე რეალისტური, ყოვლისმომცველი და საინტერესო პროგრამა. ეს დოკუმენტი ნამდვილად იმსახურებდა ასეთ შეფასებას და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენს პროგრამას ჰქვია მარშალის გეგმა, რომელიც არის მეორე მსოფლიო ომის შემდეგ წარმოშობილი სტრატეგია, რომელთაც შეიძლება სწრაფად ეკონომიკის გაჯანსაღება, ახალი სამუშაო ადგილების შექმნა, ქარხნების და ფაბრიკების მშენებლობა, ადამიანის უფლებების დაცვასთან ერთად ბალანსში ვიპოვოთ მთავარი სეგმენტები, როგორ უნდა გავაძლიეროთ ეროვნული სახელმწიფოს სუვერენიტეტი, სამხედრო ნაწილი, როგორ შევძლოთ სიღარიბის დაძლევა, როგორ შევძლოთ ახალგაზრდებისთვის დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნა, ასევე დემოგრაფიულ საკითხებზე ზრუნვა, რადგან ჩვენ უკვე გაეროს მაჩვენებლებით ლევადერებში ვითვლებით ყველა კოლევის და მაჩვენებლების მიხედვით, რაც სამწუხაროა და დღეს ამაზე ვფიქრობ, რომ ყველა პარტია უნდა საუბრობდეს, ჩვენ პრინციპულად საუბრობთ ამ საკითხებზე. ჩვენ პოზიციონირებთ როგორც ალტერნატიული ძალა, რომელიც განსხვავდება როგორც ქართული ოცნებისგან, ასევე ნაციონალური მოძრაობისგან, პატრიოტთა ალიანსისგან თუ ყველა სხვა ნებისმიერი პარტიისგან. თავიდანვე ოპოზიციური ფორმატში მონაწილეობის პროცესში ჩვენ გვქონდა გაცხადებული პოზიცია, რომ თანამშრომლობდით პროპორციულ არჩევნებთან დაკავშირებით, თუმცა ამის მიღმა ლელო იქნებოდა და მონაწილეობას მიიღებდა არჩევნებში როგორც დამოუკიდებელი გუნდი. სხვა პარტიებისგან განსხვავებით, მგონი ერთადერთი ვიყავით, რომ თავიდანვე ამას ვამბობდით და სიტყვა არ გაგვიტეხავს, არ დაგვირღვევია პირობა და ამ პირობას მივყვებით დღემდე. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ოპოზიციური დაპირისპირების ფორმატში არ შევიდეთ და ჩვენ ოპონენტად ვაქციოთ ხელისუფლება, ნამდვილად, იმიტომ რომ დღეს არის ხელისუფლება ქართული ოცნება, რომელიც საკმაოდ მძიმე გავლენას ახდენს როგორც სახელმწიფოს კეთილდღეობაზე, ასევე სამომავლო გეგმებზე, ეკონომიკის ჩავარდნაზე. ის რესურსები, რომელსაც ჩვენ ვალად ვიღებთ სხვადასხვა საერთაშორისო ინსტიტუტებიდან თუ ორგანიზაციებიდან, ეს არის მილიარდობით დოლარზეა საუბარი, ჰაერში მიედინება, ხედავთ, რომ ლარი პარალელურად უფასურდება და ეს დაუსრულებელი წრე ნიშნავს იმას, რომ საჭიროა ახალი ძალა, თუნდაც კოალიციური მთავრობა, რომელიც შეცვლის ჩვენ სახელმწიფოს ვექტორს სხვა მიმართულებით, ეკონომიკურ ვექტორს. ჩვენ ამისთვის მზად ვართ, რომ ვესაუბროთ ნებისმიერ პარტიას და ჩვენს დღის წესრიგს ვაგებთ პოზიტივზე, მომავალზე საუბარზე და არა წარსულზე. თუ საჭირო იქნება წარსულზეც ვისაუბრებ, მაგრამ ყველასთვის უკეთესი იქნება ალბათ, პირველში საზოგადოებისთვის, რომ დღეს ვისაუბროთ პრობლემების, სიღარიბის, უმუშევრობის, ადამიანის უფლებების, დარღვევების, გადაჭრის. კეთილი, მადლობა ირაკლი. ბატონო გია,
აი იწურება, ახლოვდება აი 31 ოქტომბერი და აი საზოგადოებაში არის ესეთი მოლოდინი, რომ აი სადაც არის რომელიღაც ყველაზე ისეთი პარტია ამ შემთხვევაში სახელისუფლებო გუნდი ოპოზიციის მიმართ რაღაცა ძალიან ისეთ კომპრომატს დადებს, რომ აი სისხლიანი 9 წელი აქეთ ოპოზიცია რაღაცა ხლას დაუპირისპირებს კიდე უფრო სკანდალურს და ასე შემდეგ. ამის აი ამ როგორ შეიცვალა ბრძოლის მეთოდები არჩევნებიდან არჩევნებამდე, აი ძალიან კარგად გამოჩნდა 12-ში, შემდგომ 16-ში, იმიტომ რომ ეს იყო რაღაცა კომპრომატების და რაღაცა სკანდალებზე აგებული კამპანია. როგორ ფიქრობთ, ამ შემთხვევაში დღეს რა არის გადამწყვეტი? რამდენად მოყვებათ ამომრჩეველი და აინტერესებს მათ შინაარსი? მე არ გულისხმობ ამომრჩეველს, რომელიც გარანტირებულად დავშვათ ლელოსია პატრიოტთა ალიანსის ან გარანტირებულად ერთიანი ნაციონალური მოძრაობისა. გულისხმობ ამომრჩეველს, რომელსაც არ თავისი არჩევანი ჯერ არ გადაუწყვეტავს, ანუ საშუალო სტატისტიკური ამომრჩეველი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით ქვენს ტელემაყურებლებს. დავაზუსტებ უბრალოდ, რომ მე ვარ მაჟორიტარობის კანდიდატი უმაღლეს საბჭოში. უმაღლეს საბჭოში პარლამენტში არის მიშა ბოლქვაძე, ძალიან კარგი ახალგაზრდა და აქტიური. იახ, ჩვენ გვახსოვს, რომ ჩვენ გვყავს ხელისუფლება, რომელიც გვპირდებოდა უფასო ფულს, მაგრამ მე მგონი ყველაზე ძვირი დაგვიშდა მოსახლეობას ეს ხელისუფლება. ყოველდღიურად ხედავთ, რომ იფლანგება მილიონობით ლარი და როდესაც ახლა ოქტომბრის არჩევნების შემდგომ ეს ხელისუფლება წავა, თითოეულ ჩვენთანგანს გვექნება 7400 ლარი ვალის სახით გადასახდელი, ჩვენ და ჩვენს მომავალთაობას, აი ამ ვალს გვიტოვებენ. და ასევე მინდა გითხრათ, რომ ეს მილიონობით, მე დავდივარ ახლა მუნიციპალიტეტებში, ახლა ჩამოვედი ქედის მუნიციპალიტეტიდან, ვიყავი სხვაგანაც, აი მაგალითად მინდა გითხრათ შუახევის მაგალითზე, 16 მილიონი ლარი დახარჯეს წყლის სისტემების მშენებლობა, რეაბილიტაციას და მოსახლეობას წყალი არ მიეწოდება. ერთ-ერთი სოფელი მინდა გითხრათ ნიგაზეულში, სადაც რამდენიმე მილიონი დახარჯეს და მოსახლეობას წყალი არ აქვს და რეალურად ეს თანხები ქრება და ცინიკური, აი 500,000 მეტრი პოლიეთილენის მილი აქვთ ნაყიდი, ანუ მილი იყიდეს 500,000 მეტრი, აი მტკვარს ჩამოიყვანს. სადაც თვითმართველობის საკითხებიც არის და პრობლემაც აქვს, ვიდრე კანონმდებლობის დონეზე სამუშაო. არის ეს 500,000 მეტრი მტკვარს ჩამოიყვანდეს ხევის ყველა სოფელში რა. ხო, და ესეთი მდგომარეობა არის ჩვენი პროგრამა. ეხლა თქვენ რასაც ძანებთ, რომ რა თქმა უნდა ხელისუფლების რიტორიკა არის ის, რომ აგრესიული კამპანია აწარმოს, ჩვენ უნდა დაუპირისპიროთ მათ საარჩევნო პროგრამა, ყოველთვის ამას ვაკეთებით და ეხლაც ამას გავაკეთებთ. ჩვენ შევთავაზეთ მოსახლეობას, როგორ უნდა დავძლიოთ სიღარიბე და ამის კონკრეტული გეგმა გვაქვს და წარუდგენთ მოსახლეობას, როგორ უნდა შევქმნათ სამუშაო ადგილები, ამის კონკრეტული გეგმა თითოეულ მუნიციპალიტეტებში, როგორი საწარმოები ამუშავდება, როგორ განვითარდება ბიზნესი, აი მაგალითად. მაგრამ როგორ მიგავთ ეს ბატონო, ეს არის მნიშვნელოვანი ამომრჩევლამდე, იმიტომ რომ ძირთადად ამახსოვრდებათ და ისმენენ ზოგად განცხადებებს და ანუ კონკრეტიკა, რითაც დაგიჯერებთ მაგალითად ამომრჩეველი, ანუ დარწმუნება. აი, გასერგებელს მიიღებს, ხო? რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი საარჩევნო პროგრამა, რომელსაც მივაცვლით მოსახლეობას თითეულ პროექტთან დაკავშირებით. მე თვითონ დავდივარ კარდაკარდა, ვესაუბრები ამ პროექტებთან დაკავშირებით. ჩვენ ვიზუალურადაც კი, აი როგორი იქნება მაგალითად ქედა, ესეც გვაქვს ვიზუალურადაც გაკეთებული ჩვენ საარჩევნო პროგრამაში, რომ მოსახლეობამ დაინახოს რამხელა პერსპექტივა გვაქვს. და უბრალოდ 8 წლის განმავლობაში ჩვენ კორუფციის და უკუსვლის და ლარის გაუფასურების, პროდუქტების, წამლების გაძვირების გარდა არაფერი არ გვინახია. და მინდა გითხრათ, რომ აი სოფლებში დავდივარ ახლა, აჭარაში ათასობით ადამიანს მოუხსნეს სოციალური დახმარება იმ პირობებში, როდესაც 50,000-ზე მეტი სამუშაო ადგილი შემცირდა და სიღარიბე იზრდება და ადამიანს უხსნის სოციალურ დახმარებას და თვითონ არაფერს არ იკლებენ ამ დროს. და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ხელისუფლება მოსახლეობასთან როდესაც მივა, ისინი კიდევ შეთავაზებენ, როგორ უნდა შეინარჩუნონ სკამები, ჩვენ მიუტანთ წინსვლის და განვითარების გეგმას, როგორ დავძლიოთ სიღარიბე, როგორ შევქმნათ ძალიან სწრაფად სამუშაო ადგილები. და როცა გვესაუბრება ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი, რომ თურმე 2030 წლამდე არაფერი არ გვეშლება, მინდა უთხრათ თითოეულ მოქალაქეს და დავარწმუნო, რომ ჩვენ არ გჭირდება 10 წლეულობი განვითარებისათვის და ამის გამოცდილება, თუ გინდათ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს ეს ნახეთ და შევძელით, თუმცა შეცდომებს დაუშვით და ზუსტად ჩვენი პროგრამა იქნება ის, რომ გააზრებული იქნება დაშვებული შეცდომების, ჩვენი წარმატებების რაც ქონდა და ჩვენ გვექნება კონკრეტული წინსვლის და განვითარების გეგმა კონკრეტულად თითოეულ მუნიციპალიტეტზე ასახული. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ
მიწის რეფორმა, აი დავასრულებ, მიწის რეფორმა დღემდე მაგამთიანს ეხება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მიწის რეფორმა დღემდე ხელისუფლებამ ვერ მიიყვანა, მიუხედავად არაერთ განცხადებისა და ჩვენ არ უნდა დავტოვოთ არც ერთი გოჯი მიწა, რომელსაც არ ეყოლება მესაკუთრე. რეალურად, ანუ ცარიელი მიწის ნაკვეთი, რომელზეც არაფერი არ მოდის, ირიცხება სახელმწიფო საკუთრებაში და არანაირი წვლილი არ შეაქვს თითოეული ოჯახის წინსვლაში და არც ეკონომიკაში, იმიტომ რომ რეალურად იქ არაფერი არ კეთება. ამიტომ ძალიან სწრაფად მიწას უნდა გაუჩნდეს მესაკუთრე, ჩვენ ძალიან სწრაფად უნდა ავამუშაოთ ისეთი პროგრამები სოფლის მეურნეობაში, რომელიც რეალურად ეს უფრო დეტალებია, რომელზეც შემდგომ აუცილებლად ვისაუბროთ. ბატონ გია, ბატონ ლევან, სად ვნახოთ რას და როგორ აწვდით ამ მრჩეველს აი ამ არჩევნებისთვის? ანუ საარჩევნო პატრიოტთა ალიანსის საარჩევნო პროგრამა 2020. დიდი მადლობა მოწვევისათვის, ვისალმებით ტელემაყურებლებს. ჩვენი პროგრამა და ჩვენ პროგრამასთან ასე ვთქვათ, ეს მთელი საკითხები საქართველოს პატრიოტთა ალიანსი რამოდენიმე წლის განმავლობაში აჟღერებს და დღესაც ჩვენ პარტიის ცენტრალურ ოფისში ბრიფინგი გაიმართა ქალბატონო თამუნა და წარმოედგინეთ ის ტელეკომპანიები, რომლებიც მიწვეული იყვნენ ამ ბრიფინგის გაშუქებისათვის, არ გამოცხადდნენ და ასე ვთქვათ, ფაქტურად რაღაც ტელე ბლოკადაში ვიმყოფებით. მაგრამ ეს არ არის ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ მოსახლეობასთან ინტენსიური შეხვედრები გვაქვს და იმ მოსახლეობა იცის და აი ვთქვათ, 2-3 წლის პერიოდის განმავლობაში ჩვენ ინტენსიურად მართავდით ხალხს. ზეპირსიტყვე რა თაწვდით ბატონო ლევან, იმიტომ რომ ანალიზისთვის ალბათ საჭირო რომ ამ მრჩეველი დაჯდეს და გაეცნოს იმას, რაც მას უნდა რომ ნახოს. ეს პროგრამა დაიბეჭდება და მიეწოდება მოსახლეობას ჩვენი აქტივისტების ხარდაჭერით და დახმარებით. რაც შეეხება მოსახლეობასთან, ზუსტად პირდაპირ ინტენსიურად გვაქვს ურთიერთობა. ჩვენ 2 წლის განმავლობაში მრავალათასიანი მიტინგებს მართავდით და ჰქონდა კომუნიკაცია პირდაპირ უშუალოდ მოსახლეობასთან და მოსახლეობა მიცის, რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი დაფუძნებული არის და იბრძვის იმისთვის, რომ სიმართლემ გაიმარჯოს ქვეყანაში. აი ის მე ვთვლი, რომ საქართველოში ერთადერთი პარტია, რომელიც პოლიტიკური ასე ვთქვათ, მოდის მიუხედავად ამბობს ისეთ სიმართლეს, რომლისთვისაც პარტიას შეიძლება იყოს რაღაც საპრობლემო და სხვა პარტიის წარმომადგენლები და პარტიები ვერ ბედავდნენ ამაზე საუბრად. ხო, მაგრამ ძირითადად ბატონ ლევან, ამ მრჩეველი გიცნობთ როგორც პრორუსული პარტია და ამ დროს არის განცხადებები, რომ რაღაცა დემოკრატიის განვითარება და ცოტა პრორუსული თემა და დემოკრატია. საკითხი ჩკალბატონთან მე ვფიქრობ, რომ აი პრორუსული ცოტა უფრო სხვანაირი აი კი, ან მე იმაზე საუბრობ, რაც არის ხოლმე, როგორც ისინი არასწორი შეფასება და ეს რამოდენიმეჯერ განმარტეს ჩვენმა პარტიის ლიდერებმა და მე მინდა ორი სიტყვით კიდევ ჩვენ მე ვთვლი, რომ აი საქართველოში ჩვენი პოლიტიკური ძალა არის მართული იმიტომ, რომ ჩვენი ქვეყანა განვითარდეს, ჩვენი ქვეყანა იყოს დამოუკიდებელი, ეკონომიკურად განვითარდეს, ძლიერი იყოს და დამოკიდებული ვართ იმაზე, თუ როგორ ცხოვრობს ჩვენი მოსახლეობა ქვეყანაში დღეს, ხვალ, ზეგ. ჩვენ 30 წლის შემდეგ პერსპექტივაში თუ მიგვიღებენ ნატოში, 30 წლის შემდეგ ეს უკვე სხვა საკითხია, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ეს საკითხი თუ გადაწყდება დღეს და ხვალ, მაგრამ რეალურად ხედავთ რომ ამ საკითხებზე ძალიან დიდი პრობლემული საკითხია და არავინ არ გვღებულობს, ამიტომ საჭიროა რომ მივიღოთ ჩვენ ძალიან ბევრია მანამდე კიდევ გასაკეთებელი ნამდვილი რეფორმების. ამიტომ ამ რეფორმების გასაკეთებლად საჭირო არის რომ სიმართლე იყოს ქვეყანაში და ამ სიმართლის განხორციელებისათვის იბრძვის ჩვენი პოლიტიკური პარტია. ამბობს სიმართლეს და ამ სიმართლეს ყოველთვის მივიყანთ ბოლომდე დარწმუნებული ვარ. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი. გუშინ ვნახეთ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას ქონდა შვალედური კვლევის პრეზენტაცია, სადაც საუბარი იყო ერთ ნიუანსზე, რომ იგივე ხშირად ძალიან ვერ ხდება გამიჯნვა, რა არის შესაძლო მოსყიდვა, ის მოსყიდვა ან მოსყიდვა და რა არის სახელმწიფო ვალდებულება. აი და მაგალითად მოყვანილი იყო იგივე ანტიკრიზისული კორონავირუსის შემდგომ პერიოდში შემუშავებული და აი ამ ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში გადადგმული რიგი საშეღავათო ნაბიჯები, ნუ ეს ამათი შეფასება კიდევ სხვა თემა არის. ერთის მხრივ ორგანიზაცია საუბრობდა იმაზე, რომ ეს არის სახელმწიფოს ვალდებულება, რაც ისედაც უნდა გაეკეთებინა, თუმცა აქ იყო მოსყიდვის ელემენტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ თქვენ როგორ ფიქრობთ,
აი ის რომ მიუწუდება ხელი რესურსზე, იმაზე მეტად ვიდრე სხვა ნებისმიერ პოლიტიკურ სუბიექტს რამდენად თანაბარ პირობებში გაყენებთ და აი ამ კუთხით როგორ უნდა იზრუნოთ და ზრუნავთ იმაზე რომ ცნობიერება ამ მრჩეველში გაზარდოთ, ან სწორად მიაწოდოთ, ან სწორად გაიგოთ ამ მრჩეველმა რა არის მოსყიდვა, რა არის ის, რაც ევალება ხელისუფალს. პირველ რიგში ალბათ საზოგადოებას უნდა დავაჯეროთ ის, რომ ის ხარჯები, ის ფინანსები, რომლითაც დღეს ქართული ოცნების ხელისუფლება გასწევს მოქალაქეების დასახმარებლად, ეს არის მათ მიერ გადახდილი თანხები ბიუჯეტში, მათი ხელფასებიდან ჩამოჭრილი საშემოსავლო გადასახადი. ეს არის ჩვენი საერთო, ჩემი მშობლების, ჩვენი მეზობლების ნათესავების თანხები, რომელიც აკუმულირდება ბიუჯეტში და ისინი ვალდებულები არიან ეს გაგვიკეთონ. ისინი ვალდებულები არიან, რომ ჩვენ გქონდეს წყალი, გაზი, გზა და ასე შემდეგ. სამწუხაროდ დღეს გვამადლის ქართული ოცნება ბევრად უფრო დაგვიანებულ გზის შემოყვანას ჭაობში იმ ტენდერზე, რომელზეც ორჯერ შეიჭამა ფული და საქართველოდან გაიქცნენ მილიონებით ადამიანები და გაქრა ჩვენი საბიუჯეტო სახსრები. გვამადლიან იმას, რომ თურმე ელექტრომომარაგება გვაქვს, ვეღარ გვამადლიან იმას, რომ ადლიაში აეროპორტსა გონიოში და სხვაგან წყლის პრობლემა გადაუწყვეტელი დატოვეს, იმიტომ რომ 60 მილიონი გადააგზავნეს სადღაც თითქოს და კოვიდის წინააღმდეგ საბრძოლო ფონდში. პარალელურად რაზე შეიძლება ჩვენ ველაპარაკოთ ამ 10,000-ობით ადამიანს ადლიაში, გონიოში, აეროპორტში თუ სხვაგან კახაბერში, ახალსოფელში, როცა როგორ უნდა ებრძოლოს ეს მოქალაქე ვირუს, თუ მას არ ექნა ელემენტარული 21 საუკუნეში სამარცხვინო სასაუბრო საკითხი, რომ მას არ აქვს წყალი ოჯახში, წყალი სახლში. დღეს ქართულმა ოცნებამ რამდენიმე წლით მოუკლა საშუალება ამ ადამიანებს, რომ წყალმომარაგება ჰქონდეთ ამ ადამიანებს, ჩვენს მოქალაქეებს, 10,000-ობით მოქალაქეზეა საუბარი. სამწუხაროდ ამ საკითხის გადაწყვეტა შეიძლება მხოლოდ არჩევნების შემდეგ, ახალი ხელისუფლების მოსვლის პირობებში და გააზრება იმისა, რომ ნებისმიერი პროცესი, ნებისმიერი დახმარების გაწევა, რაც ხორციელდება ქართული ოცნების მხრიდან, ეს არის ჩვენი საბიუჯეტო სახსრები, ისინი ვალდებულები არიან ეს გააკეთონ, თუმცა ამის გაკეთების პარალელურად ისინი იპარავენ, ისინი ცდილობენ, რომ მაქსიმალურად საკუთარი კომპანიები ჩართონ სატენდერო მომსახურებაში, ამ პირდაპირი წესით მიყიდონ, სადაც არ ხდება შერჩევა და კონკურენციის პრინციპების გამოყენება. ჩვენ ნახეთ პროცესები, სადაც საკვები კალათები, პირველადი მოხმარების კალათები დარიგდა და საბაზრო ფაზზე ორჯერ, სამჯერ უფრო ძვირი იყო გადახდილი ჩვენი ბიუჯეტიდან. ჩვენ თითქოს დაგვეხმარებიან ისევ ჩვენივე ფულით და ამავდროულად ჩვენ გზარცვავენ, გვპარავენ და გვატყუებენ ამ რეჟიმში. შესაბამისად, აქ რაღაც დამატებით რესურსებზე და დამატებით გააზრებაზე, რომ მადლიერები უნდა ვიყოთ, როცა ჩემგან იღებენ 10 ლარს, უკან მიბრუნებენ 5 და ხუთ საკუთარ ჯიბეებში იდებენ. რატო უნდა ვისთან უნდა ვიყო მადლიერი? პატიოსანი ხელისუფლების პირობებში, როცა ხელისუფლება პატიოსნად ასრულებს საკუთარ საქმეს, მე ნამდვილად ვიქნებოდი მადლიერი და დამერწმუნეთ, გვაქვს ჩვენ პარტიას ლელო საქართველოს ის ობიექტურობის განცდა, რომ შევაფასოთ ობიექტურად და მადლიერად ნებისმიერი ხელისუფლების მიერ გაკეთებული საქმე, იქნება დღევანდელი, გუშინდელი, გუშინწინდელი თუ ხვალინდელი. ამის განცდა ნამდვილად გვაქვს, მაგრამ სამწუხაროდ დღეს ეს არ ხერხდება. შესაბამისად საზოგადოებას მოუწოდებ, ნუ იქნებიან დამოკიდებული იმაზე, რომ დაამადლოს ქართულმა ოცნებამ გაწეული დახმარება, ეს მათ ეკუთვნით, ბევრად უფრო მეტი გეკუთვნით და ხელისუფლების შესვლის პირობებში ბევრად უფრო მეტ მიიღებთ დახმარების და პირველ რიგში სამუშაო ადგილების, უსაფრთხოების, სტაბილურობის განცდით, რომელსაც გთავაზობთ ამ შემთხვევაში ლელო საქართველოსთვის პარტია. მადლობა, ბატონო გია. სხვადასხვა მეთოდების გამოყენება ხდება და ფაქტურად ალბათ ყველა შესაძლებლობის დაწყებული პიარ კამპანიიდან, იგივე რესურსების გამოყენებით, იგივე რაღაც აგრესიული პოლიტიკით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ბრძოლა და ანუ კონცენტრაციას აი ამ მრავალფეროვნებიდან რაზე უფრო მოახდენს ან ახდენს ამ მრჩეველი? იგივე დავშვათ პოლიტიკაზე თუ კონკრეტულ ლიდერზე, რომელიც ამათუ პოლიტიკურ სუბიექტს ყავს, ან როგორ უნდა შეაფასოს მაყურებელმა შესაძლოა მის სიმპათიას იმსახურებდეს რომელიმე პარტიის ლიდერი, მაგრამ მან უნდა შეაფასოს მისი, როდესაც მით უმეტეს მაჟორიტარზე ვსაუბრობთ, პოლიტიკური შესაძლებლობები, რამდენად თანხვედრაში მოდის. შესაძლოა პიროვნულად სიმპათიები ქონდეს, მაგრამ მისი პოლიტიკური გამოცდილება, შეხედულება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს როგორ უნდა დაინახოს ამ მრჩეველმა ამისთვის, თუნდაც თქვენ გულისხმობთ პარტიას? პირველი, რა თქმა უნდა, პარტიას უნდა გააჩნდეს ხედვა, როგორ დავძლიოთ ეს ურთულესი კრიზისი, როგორ უნდა წავიდეთ წინ და ეს არის ჩვენი საარჩევნო პროგრამა.
მეორე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენი კანდიდატები მაგალითად პარტიიდან პარტიაში არ დახდებიან მათი კომფორტისთვის და ასე ვთქვათ პირადი განდიდრების მიზნით და ჩვენ გვაქვს ჩვენი ღირებულებები, რისთვისაც ვიბრძვით და აი ეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი ზუსტად, რომ ჩვენ არ ვიღალატია არასდროს ამ ღირებულებებისათვის და ძალიან მნიშვნელოვანია მოსახლეობასთან იყო აქტიურად კომუნიკაციაში და შენი პროგრამა მიიტანო მოსახლეობამდე. სწორედ ამიტომ ჩვენ დავდივართ კარდაკარ ყველა მუნიციპალიტეტში შევალთ აბსოლუტურად და ჩვენ მივიტანთ აი ამ პროგრამას მოსახლეობამდე და ჩვენ მივიტანთ რეალურად ძალიან მნიშვნელოვან გეგმას, რომელმაც უნდა გამოგვიყვანოს ამ ურთულესი მდგომარეობიდან. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს შეეხება ასევე სისტემურ ცვლილებებს და რეფორმებს, ეს დაწყებული განათლებიდან, ჯანდაცვა, აი ყველა მიმართულებით რა რეფორმებიც უნდა გატარდეს, რომ ჩვენ ძალიან სწრაფად წავიდეთ წინ და რაც მთავარია, ჩვენ უნდა ავამუშავოთ რეალურად გაჩერებული რეგიონი, უამრავი პროექტი გაჩერდა, რამაც მოიტანა ის, რომ ურთულეს კრიზისში რამაც გამოიწვია ლარის გაუფას, კი, აი გამარჯვება რა არის, რომ ყველა მიგრძნო აბსოლუტურად, რომ ხელისუფლება იძლეოდა არარეალურ დაპირებებს, მოატყუეს ყველა არჩევნებზე, მოატყუეს ხელისუფლება. ეხლა სტუდიაში რომ არზიან ოპონენტები ხელისუფლებიდან, ეთყობა ტყუილებიც გამოეცალათ, ასე ვთქვათ, და იმპროვიზაციის უნარიც კი აღარ აქვთ, რომ რაღაცა ახალი ტყუილი უთხრან მოსახლეობას. სწორედ ამიტომ გადაწყვიტეს, რომ დაემალონ უკვე მოსახლეობას და რაც მთავარია ჩვენი პარტიების ამოცანა სწორედ ეგ არის, რომ ხელისუფლება იმალება, ჩვენ უნდა გამორჩეთ და მივიტანოთ წინსვლის გეგმა. კიდევ ერთხელ ვამბობ და ეს უნდა იყოს, აი მე ხშირად ვეუბნები მოსახლეობას, რომ კი ბატონო, შესაძლებელია გია აბულაძე დღეს კარგი ადამიანია, ასე მიგაჩნია, მაგრამ თუ არ მოგიტანს გია აბულაძე სისტემური ცვლილებების რეფორმების გეგმას, მას არ უნდა დაუჭიროთ მხარი. შეიძლება კარგია, მაგრამ თანამდებობაზე მოხვედრის შემდგომ, არჩევის შემდგომ ის აღარ აღმოჩნდეს კარგი. ამიტომ ჩვენ უნდა შევქმნათ ზუსტად სწორედ ისეთი რეფორმები და სისტემური ცვლილებები, რომ დააზღვევს შეცდომებს, აღარ მოხდება შეცდომების დაშვება და წინსვლა იქნება გარდაუვალის. აი ასეთი გეგმა იქნება ერთიან ნაციონალურ მოძრაობას და მე დარწმუნებული ვარ, რომ გამარჯვებაც იქნება გარდაუვალი და ძალიან სწრაფად თითეული დღე ჩვენ ესე გვაქვს პროგრამაში გაწერილი, მაგალითად 100 დღეში რას გავაკეთებთ, 100 დღის შემდგომ რას გავაკეთებთ და თითეული ნაბიჯი იქნება გაწერილი პროგრამაში. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან. ადმინისტრაციული რესურსი, ფული, რომელიც დღეს მართვალ გუნდს გააჩნია და ყოველთვის ძირითადად ასე ხდება ხოლმე, როდესაც სახელისუფლებო გუნდი, ანუ ვინც არ უნდა იყოს სათავეში, ყოველთვის ასე არის, რომ მეტი რესურსი აქვს, მეტი ფული აქვს. აი ამ ყველაფრის ფონზე რა იქნება ის უპირატესობა, რითაც თქვენ ან სხვა ოპოზიციამ უნდა გაუწიოს მას წინააღმდეგობა? კი, სხვა საქმეა ის, რომ საკანონმდებლო ცვლილებები ხელმძღვანელობენ იმ საშუალებას, რომ მრავალპარტიული იყოს, მაგრამ ამ მხედველობაში მაქვს ის, რომ იმაზე მეტი იყოს, ვიდრე შანსი არა ერთი და ორი კანდიდატი ცოტა უფრო სოლიდურად წარმოდგენილი. მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებას, რა თქმა უნდა, ყველა ხელისუფლებას, წინა ხელისუფლებას და იმის წინა ხელისუფლებასაც ჰქონდა სახელისუფლებო ბერკეტი არჩევნებში და ასე ვთქვათ, ბედმა მარგუნა, რომ აი წინა ხელისუფლების და იმის წინა ხელისუფლების დროსაც მიმეღო რაღაც აქტიურად მონაწილეობა არჩევნებში და მახსოვს ის პერიოდიც. მაგრამ ამ გამოცდილებიდან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ საქართველოს მოსახლეობამ ძალიან ასე ვთქვათ, არჩევნებთან მიმართებაში საქართველოს მოსახლეობა გაიზარდა, აქტიურად არის ჩაბმული და მე ვფიქრობ, ხელისუფლებას არ მისცემს საშუალებას გაყალბების ან რაღაც აქტიურად გამოიყენოს მისი ასე ვთქვათ ეს ბერკეტები. მე ამის თქმის საშუალებას მაძლევს ის, რომ როგორც ვიცით, აჭარის შტაბის ხელმძღვანელი ვარ და ინტენსიური შეხვედრები მაქვს მთელი აჭარის მასშტაბით და მოსახლეობასთან შეხვედრა, აი ეს მაძლევს ადამიანი, რომელიც აი თქვათ მქონდა შეხვედრა ადამიანმა, თქვა რომ მე მაგალითად პატრიოტ ალიანს ხარს არ ვუჭერ, მაგრამ არჩევნების ასე თქვათ გაყალბებას ან რაღაც იძულებას ადამიანი, რომელიც მუშაობს სახელმწიფო დაწესებულებაში, მან თქვა რომ მან სახელმწიფო პარტიას არ აძლევს ხელს. მე ამის იმედი მაქვს და მოსახლეობის ყველაზე მთავარი მოთხოვნა არის, რომ პოლიტიკური პარტიებმა ჩვენ დავარწმუნოთ ეს ადამიანები, რომ ჩვენ ვამბობთ სიმართლეს. ეს სიმართლის დარწმუნების მთავარი ბერკეტი ის არის, რა პერიოდით რა განვლეთ და რას ვაკეთებდით წინა პერიოდებში. რას ვამბობდით, რა როგორ ვამბობდით ამ სიმართლეს, როგორ მიგქონდა ჩვენ ეს მოსახლეობასთან, რა პრინციპით მიგქონდა, როგორ უხსნიდით მას და როგორ ვეუბნებოდით და აი ეს ამას ვფიქრობ, რომ ჩვენი პარტია ამაში ცოტა სხვა პარტიებისგან განსხვავებით, მე წეღანას ვთქვი და აღნიშნე, რომ
რომ სიმართლეს ამბობს და ამ სიმართლეს არ ეშინია და სიმართლეს არ უნდა ეშინოდეს საერთოდ ყველას. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ მოსახლეობის იმედი მაქვს საქართველოს მასშტაბით, რომ ხელისუფლება რაღაც მანიპულაციებზე ვერ წავა. იმიტომ რომ არის მანიპულაციები იყო სხვადასხვა ხელისუფლების დროს, სხვადასხვა დონეზე ხდებოდა არჩევნების, ასე ვთქვათ, ერთი ხელისუფლების დროს ხდებოდა დაწერა, პირდაპირ წერდნენ შედეგებს, მეორე ხელისუფლების დროს ხდებოდა მოსყიდვა და მთელი პროცესები და ამ პროცესებში ძალიან აქტიურად ვიყავით ჩართული და რომ მახსენდება ცოტა სიცილიის და მე ვფიქრობ რომ მთელი ჩვენი მოსახლეობა საქართველოს მოსახლეობა არ მისცემს ხელისუფლებას იმიტომ რომ ყველაზე მთავარი პრინციპი გაიგო ჩვენმა მოქალაქეებმა რომ არჩევნებში მანიპულაციით ამ არჩევნების შემდეგ თვითონ ხდებიან დაჩაგრულები მადლობა. ბატონო ირაკლი, ძალიან ხშირად ისმის ჩვენს მედიას, ეს თქვენ სავარაუდოდ და ნებისმიერ მოქალაქეს ნებისმიერ წრეში მიდის ამაზე საუბარი, რომ აი ეს პატარ-პატარა ოპოზიციები, ახალბედა პარტიები, ანუ ძირითად პარტიებთან არიან შეკრულები და ანუ ძირითად აიგივებენ, რომ რა მნიშვნელობა აქვს ეს იქნება, იგივე ვაშაძის პარტია, ევროპული საქართველო, ლელო და ასე შემდეგ, მაინც ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ერთი გუნდია, მეორე უკიდურესობა იგივე და უშუალოდ სხვა ორიენტაცია, რასაც კითხავს, ანუ სხვა, ანუ ორად არის გახლეჩილი იდეაში ქართული ოცნება, პატრიოტ ალიანსი და უშუალოდ ერთი გუნდია, სხვა დანარჩენი პროდასალურად მოაზროვნეები სხვა და დიდი სხვაობა მათ შორის არ არის და ასე შემდეგ. აი ამის გამიჯნვა როგორ უნდა მოხდეს და სად უნდა როგორ უნდა დაინახოს ამ მრჩეველმა ის ინდივიდუალური განსხვავებები, რომლებიც თითოეულ პოლიტიკურ სუბიექტს აქვს, რომ აი ეს არ იყოს დაუშვათ განცდა, რომ ერთი და იგივე გუნდი შეყვავს საკანონმდებლო ორგანოში. იმისთვის რომ გავიგოთ რასთან გვაქვს საქმე, ჯერ პირველ რიგში უნდა გავიხსენოთ ვისგან მოდის ეს ორ პოლუსიანი სისტემის გააზრება. ქართული ოცნებისგან და მათ შორის ნაციონალური მოძრაობისგან. დღეს ქართულ ოცნებას ჭირდება განცდა იმისა, რომ არსებობს მხოლოდ და მხოლოდ ორი პოლუსი. აქეთ ქართული ოცნება უუნარო დანაშაულებრივი ხელისუფლება, რომელსაც კარგად შეითვისა ლევან მურუსიძე, ვანო ზარდიაშვილები და ასე შემდეგ, რაც პრობლემურად მიგვაჩნდა ყველას იმ პერიოდში, როცა ხელისუფლება იცვლებოდა. აქეთ მხარეს და მეორე მხარეს ნაციონალური მოძრაობა, რომელმაც მგონი უფრო უკეთ გაიაზრა ის შეცდომები და ამბობს, რომ ჩვენ შეცდომებს უშვებდით, ეს ბიძინა ივანიშვილი გვეუბნება, რომ მე კი ცუდი ვარ, მე კი უუნარო ვარ, მე კი ვანო ზარდიაშვილი და ლევან მურუსიძე ვარ კოლექტიური, მაგრამ აი ბუამოვა, მოვა ბრაზიანი კაცი, რომელიც ცუდ რაღაცებს გაგიკეთებთ, ისევ და ასე გვაჩვენებს ცუდსა და უარეს შორის, გვაჩვენებს ამ დიქოტომიას. შესაბამისად, ქართულ ოცნებას უნდა რომ ასე წარმოაჩინოს. ნაციონალური მოძრაობა ამ პროცესში არის მთავარი ოპოზიციური ძალა ამ რეჟიმში, ამ ორპოლუსიანობის სისტემაში და რა თქმა უნდა ისინი დაინტერესებულები არიან, რომ იყოს ეს ორპოლუსიანობა, რომლის პროცესშიც ეს ძალა ჩანს თითქოს და ერთადერთ ძალად, რომელსაც შეუძლია მხოლოდ და მხოლოდ ივანიშვილის დამარცხება. ეს ასე არ არის. ჩვენ მაყურებლებო, ამ ორპოლუსიანობის დანგრევა შეუძლია მხოლოდ ალტერნატიულ ძალას, არა მესამე ძალას, არამედ ალტერნატიულ ძალას, რომელიც იქნება შემდგარი ბევრი საინტერესო ახალგაზრდისგან, რომელიც არ არის კუნძი, რომელსაც მოიტანებენ და ასე დადებენ, არამედ ზურგს უკან აქვს დიდი ბრძოლის გამოცდილება. ჩვენ გუნდში, ლელო საქართველოს გუნდში ასეთი ადამიანები არიან: ანა ნაცვლიშვილი, კახა კოჟორიძე, გრიგოლ გეგელია, საბა ბუაძე, ლანა გალდავა, თამაზ დათუნაშვილი და ასე შემდეგ. უსასრულოდ შემიძლია ეს გავაგრძელო და ამის მიღმა უდიდესი განსხვავება არის აი ეს დოკუმენტი, რაც ხელში მიჭირავს. ეს არის მარშალის გეგმა ლელო საქართველოსთვის, რეალური ეკონომიკური, სოციალური და უფლებრივი მათ შორის საგარეო ვექტორები დახუნძრული პროგრამა, რომელსაც შეუძლია ამ ქვეყნის ამოყვანა იმ ჭაობიდან, რაშიც უკვე მრავალი წლის განმავლობაში ჩვენ ვიმყოფებით. ამ პოზიციას ჩვენ დავიცავთ კბილებით და ამიტომაც ვართ ალტერნატიული ძალა, ამიტომაც ვართ 30-ე ოლქში წარმოდგენილი როგორც დამოუკიდებელი კანდიდატები. ჩვენ პირველივე დღიდან ვამბობდით ასე და ვაპირებთ ბოლომდე ასე გაგრძელებას, ვაპირებთ დიდი ხნით პოლიტიკურ სივრცეში ყოფნას და გამარჯვების მიღწევა შეიძლება სწორედ ამ ალტერნატივით, რაზე ყველა კვლევა გვეუბნება ჩვენ, რომ საზოგადოების უმრავლესობა დღეს არის გადაუწყვეტელი ამ მრჩეველი, არ მოსწონს ერთიც, არ მოსწონს მეორეც და ეძებს რაღაცა სხვას. ეს სხვა არის დღეს ლელო საქართველოსთვის, რომლის მხარდაჭერისკენაც მოგიწოდებთ
როგორც ბათუმში, ასევე მთელ საქართველოში. მადლობა, ბატონგია. პრინციპში აი კანდიდატები გამოდიხართ ბრიფინგებზეც, მისედაც აი საჯარო გამოსვლებში და ასე შემდეგ. და ასე შემდეგ ხედავთ ძირითადად ისევე როგორც წინ არჩევნებში, ამჯერადაც თქვენი პრიორიტეტი არის უმუშევრობის დაძლევა, ბიუროკრატიის შემცირება და ასე შემდეგ, გადასახადების შემცირება და ძალიან საინტერესოა აი მეორე ნაწილშიც, ანუ თქვენს შემთხვევაშიც და მართველი გუნდის შემთხვევაშიც არის საზოგადოების ერთი ნაწილი, რომელიც ფიქრობს, რომ შეთანხმებულად მოქმედებს ნაციონალურ რაოდენ ეხა თქვენთვის ღიმილის მომგვრელიც არ უნდა იყოს, ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა და მე შევხვდი ადამიანთა ჯგუფს, რომელიც მათ ყურადღება მიაქცია უბრალოდ ბანერზე გაკეთებულ, აი ახლა 2020 წლის არჩევნებისთვის წარწერებს, ერთ შემთხვევაში შეიტანეს შენიწვლილი საქართველოს განვითარებაში, მეორე შემთხვევაში ერთად საქართველოს წარმატებისთვის 51, ხო? ანუ აი ამ შემთხვევაში და არის განცდათ, რომ ერთმანეთს ელოდებიან, ვინ რა ნაბიჯს გადადგამს, რომ შემდგომ საპირწონე პოლიტიკა დაუკავშიროს. ეს არის მართლა ერთმანეთს შორის ჯიბრი თუ შეჯიბრება ამორჩევლის დარწმუნებისთვის, რომ მე უპირატესი ვარ, ან თქვენ უპირატესი ხართ და ის თავის მხრივ ამტკიცე. ანუ ვიზე მუშაობს რეალურად დღეს ოპოზიცია და მართველი გუნდი ამორჩევლზე თუ ერთმანეთის დაჯაბნაზე? მე ვისურვებდი, რომ ჩვენ გვქონდეს იდეების შეჯიბრი და ეს უნდა იყოს რეალურად საარჩევნო კამპანიაც პარტიებისა. სამწუხაროდ ქართული ოცნება მხოლოდ გვთავაზებს ტყუილებს და ჩვენ ტყუილებს კონკურენციაში ვერ შევალთ, ეხლა მაგაში ვერ შევეჯიბრებით ნამდვილად ქართულ ოცნებას. ამიტომ ჩვენ ვერ მოვატყუებთ მოსახლეობას, ქართული ოცნება ატყუებს და მე მინდა ვუთხრა ჩემს მოსახლეობას, ჩვენს მოსახლეობას, რომ გახსოვთ ალბათ ივანიშვილმა გვითხრა, რომ იცი რა, საქართველოში მე ვერაფერს ვეღარ გავაკეთებ და ამიტომ ცოტა გადაგაბზადეთ და წადით უცხოეთში სამუშაოთო. მე მინდა ვუთხრა თითოეული ქართული ოცნების მხარდამჭერსაც, მოდი ჩავკიდოთ ხელი ერთმანეთს. დღეს აღარ არის იმის დრო, რომ ჩვენ რაღაცა განსხვავებების გამო, როგორც ქართული ოცნება აკეთებს, მოახდინოთ რაღაცა დისკრიმინაცია და აი შენ ქართული ოცნება ხარ, შენ ნაციონალური მოძრაობა ხარ, სხვა პარტია, ყველა მერთად ჩავკიდოთ ხელი, ავამუშაოთ გოდერძის უღელტეხილის პროექტი, რომელიც გაჩერებულია და აი ამას წინათ გამოვითხოვე. ხუთი პროექტი შევიდა ექსპლუატაციაში, მათ შორის ოთხი ჩვენი დაწყებული იყო და ერთი საპირფორიოშო გაუკეთებიათ 8 წლის განმავლობაში. ავამუშაოთ გომარდული შუახევში, რომელიც გაჩერებულია და იქ უნდა დასაქმებულიყო ასეულობით ადამიანი. ჩვენ გვაქვს ახალი იდეა, რომ შუახევში და აჭარისწყალზე, სადაც ჰესები აშენდა ბიზნა ივანიშვილმა, რომ გახსნა ბიტკოინების ქარხანა, ჩვენ გავაკეთოთ ტექნოპარკი და დავასაქმოთ ადგილობრივი მოსახლეობა. ავამუშაოთ სამრეწველო ზონა, რომელიც ხელვაჩაურში იყო დაგეგმილი, გააჩერეს სამწუხაროდ, არაფერი არ გაკეთებულა და ვიღაც კერძო მესაკუთრეები გაუქმნეს და ასე ვთქვათ ქართული ოცნების ჩინოვნიკების სახით. ავამუშაოთ გონიოს პოლიგონზე ტურისტული ქალაქი რომ უნდა აშენებულიყო და 1 მილიარდი ინვესტიცია შემოსულიყო, სადაც ათასობით ადამიანი დასაქმდებოდა. მივიყვანოთ ბულვარი, რომელიც დაიწყებს შენებლობა სარფამდე, გონიო კვარიათამდე და იქ კიდე მოვახდინოთ გონიო კვარიათის განვითარება. ქობულეთი უნდა ყოფილიყო ერთ-ერთი საუკეთესო ტურიზმის ცენტრი, ასე ვთქვათ, და დღემდე გაჩერებულია და ვხედავთ, რომ მწვანე კონცხზე ბიძინა ივანიშვილმა. ეს ამბავია ბრძოლაზე, ანუ მეთოდებზე და ამომრჩევლის დარწმუნებაზე ვსაუბრობ, ვინ რა მეთოდს იყენებს ახლა ამარჩევნებისთვის, ბატონო გია, და ანუ ამიტომ აქედან გამომდინარე მაინტერესებდა ზუსტად ეს პასუხი, რომ რამდენად ერთ თამაშს თამაშობთ. აი გიპასუხებთ ამას, ქართული ოცნება ყველა არჩევნებზე ამოვიღოთ საარჩევნო პროგრამა და შემდგომ აი თქვენ ჟურნალისტებს ზანდებით და გავხაზოთ რა შეასრულეს. არაფერი. და ჩვენ ახლა ისინი ტყუილს ამბობენ და ახლა ტყუილების კონკურენციაში ჩვენ ვერ შევალთ, იდეების კონკურენციაში მზადვართ ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიასთან შევიდეთ და რა თქმა უნდა ეს იქნება კარგი, იმიტომ რომ მოსახლეობა დაინახავს ვის კარგი იდეა აქვს, ვის შეუძლია ამის გაკეთება და შესრულება და არჩევანიც იქნება კარგი. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია სამწუხაროდ. ჩვენ ქართული ოცნებისაგან ვხედავთ მხოლოდ რაღაცა ასე ვთქვათ ძალადობრივ კამპანიას, ყოველ არჩევნებზე ერთი და იგივე მეორდება და მათ არ გააჩნიათ იდეა როგორ წავიდეთ წინ. ამიტომ ძალიან კარგია რომ ბევრი პოლიტიკური პარტიები მიიღებს წელს არჩევნებში მონაწილეობას, ყველა გემოვნების ადამიანისთვის გარდა ქართული ოცნებისა შეთავაზება ექნება მოსახლეობას და მე დარწმუნებული ვარ მოსახლეობა აი ამ კრიტიკულ მომენტში მიიღებს ძალიან სწორ გადაწყვეტილებას, რაც იქნება საფუძველი ძალიან სერიოზული და სწრაფი წინსვლისა ჩვენი ქვეყნისთვის. მადლობა და ბატონ ლევან, თქვენ გითხავთ ბოლოს, ბატონმა ირაკლიმ ახსენა, ბატონმა გიამაც დასაწყისში და გადაცემის პირველ ბლოკშიც ქონდა ამაზე საუბარი, რამდენად ეგება ამომრჩეველი ლიდერების კამპანიაზე, რომელიც ყავს კონკრეტულ პოლიტიკურ სუბიექტს და ეს არის თუ არა გადამწყვეტი საბოლოო შედეგზე, ერთი ადამიანი, ერთი ფიგურა, რომელიც შემდგომ ხშირად ვერ ცვლის ხოლმე რეალობას ვერც გამარჯვების შემთხვევაში.
მხოლოდ ლიდერზე გაკეთებული არჩევანი. Ара მე მე და ან თქვენი შანსი არის თუ არა ეს ლიდერების ბრძოლა. რა თქმა უნდა, ჩვენი პარტიის ლიდერები ძალიან აქტიური ადამიანები არიან და მე არ ვფიქრობ, რომ პატრიოტთა ალიანსი მხოლოდ ლიდერებზე იყოს დამოკიდებული. ჩვენ გვყავს ძალიან კარგი გუნდი, ძლიერი გუნდი, ახალგაზრდული გუნდი, არიან გამოცდილი ადამიანებიც და მე ვფიქრობ, რომ ასეთი აი მიმართება დავით ახმები მე ჩემს მეგობრებს, რომ აი როცა ხდება ერთ ადამიანზე სწორება, ერთი ადამიანზე სწორებამ მიგვიყვანა თქვათ ისეთ პერიოდში, როგორიც აი წინა ხელისუფლების თქვათ საბოლოო შედეგი დავინახეთ და ერთ ადამიანზე სწორებამაც ამ ხელისუფლების პირობებში როგორ მივედით და რა პრობლემების წინაშე ვდგავართ ქვეყანაში. ქვეყანაში გვაქვს ეკონომიკური პრობლემები, ყველაზე მთავარი, ასე ვთქვათ, ყველაზე მთავარი აზრი 2012 წლის 1 ოქტომბრის, ასე ვთქვათ, ქართული ოცნების გამარჯვებაში მთავარი აზრი და ასე ვთქვათ, მოსახლეობამ დაიჯერა ის დანაპირები, რომ ეკონომიკურად გაძლიერდებოდა ქვეყანა, ეკონომიკურად უფრო წინ წავიდოდა, ეს იყო ყველაზე მთავარი დანაპირები ქართული ოცნების და მეორე დანაპირები, რომელიც პირდებოდა მათ, რომ სამართლიანობას აღადგენდნენ ქვეყანაში. სამართლიანობის აღდგენა არ მოხდა, ეკონომიკური პროგრამა არ განვითარდა, ეკონომიკურად მოსახლეობამ უფრო უარეს მდგომარეობაში მივიდა, ხელისუფლების ცვლილების დროს ლარის კურსი თითქმის 2-მაგი გახდა და უფრო მეტიც არის. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ ლიდერებზე და ერთი ადამიანზე ჩამოკიდება არ უნდა იყოს, უნდა იყოს კოლექტიური მართვა და ამ კოლექტიურ მართვაში უფრო სიმართლე იბადება და სამართლიანობა იქნება. მე ვფიქრობ, რომ ქვეყანა სამართლიანობით და ეკონომიკური წინსვლით უნდა მოხდეს განვითარება და ამას მე ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან, მადლობა წარმატებას გისურვებთ. ძალიან ცუდია, რომ მართველი გუნდის წარმომადგენელი არ მონაწილეობს ამ ეთერში, არ მონაწილეობდა არც გასულ ეთერში. ჩვენ, რა თქმა უნდა, დაგითმობთ აი ამ სტუდიაში კიდევ ტრიბუნას და არაერთხელ ვიდრე 31 ოქტომბრის არჩევნები ჩავლისა ცხადია შემდგომაც. მე მაყურებელს ვეთყვი, რომ დღევანდელი პოზიცია ამით დასრულებულია, ერთმანეთს ზუსტად ერთ კვირაში 10 ნახევარზე შევხვდები თქვენი სტუდიაში. თამარ კეკნაძე მუშაობდი, მადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.